გამარჯობა, ამ ვიდეოში განახოთ როგორ შეგიძლიათ გათიშოთ Windows 10-ის ანტივირუსი, Windows Defender-ი და Windows-ის განახლებები სამუდამოდ, რომ კომპიუტერის მონაცემები აღარ გაანელოს და აღარ დაიკავოს დიდი მოცულობით მეხსიერება, RAM-ი თუ პროცესორი. პირველ რიგში ვაკლიკებთ Start და წერთ gpedit. ამოაგდებს Edit Group Policy. ვრთავთ ამას. Şimdi gadavdivart administrative templates windows components და ვპოულობთ microsoft defender antivirus. აქედან ხსნით turn off microsoft defender antivirus. შეგვიძლია ორჯერ დავაკლიკოთ მარჯვენა ღილაკი და edit. ვირჩევთ enabled და apply. ეს ნიშნავს რომ გავთიშო Microsoft Defender antivirusi და რადგან ამ ფუნქციას ვრთავთ, ანუ გათიშავს ამის გააქტიურების შემდეგ თვითონ antivirusi. ამის გარდა კიდევ გვჭირდება ავირჩიოთ იგივე ფუნქცია, აი ამაზეც turn off routine recommendation. აქაც ავირჩიოთ enabled და OK. ხოლო დანარჩენზე თითოეულზე ავნიშნოთ disabled ბოლო და OK. Disabled, apply, OK. Და ასე მიყავით თითოეულს. შეგიძლიათ აქედანო გადახვიდეთ. სანამ ბოლომდე არ მიხვალთ, შემდეგ ეს გაშავდება. Apply და OK. რის შემდეგაც მიყევით ყველა პაპკას, შედი თითოეულ პაპკაში და ირჩიეთ disabled და next, disabled და next. OK. Şimdi papkaze gadayt da miqevit qvelas garda real time protection-isi. Ak ratkoma unda qvelasats igive unda gaaktos pirvelis garda. Pirveli gatishevs titon real time protections, anu antivirusis aktivur dgomareobashi qopnas qovltvis. Anu ak autsilt enable da ischet da apply da OK. Kholo danarcheni disabled. Danarcheni bolo ischet apply da OK. Rodesas uke qvela papkaze gadakholt shegizliat იგივე გააკეთოთ აი ამ პაპკაზეც Defender Application Guard. აქ ყველა გათიშული მაქვს როგორც ხედავთ. და თუ ამას გააკეთებთ Windows-ის ანტივირუსი აღარ შეგაწუხებთ და სრულიად გათიშული იქნება. აღარ დაიკავებს თქვენი კომპიუტერის მონაცემებს და უკეთესი სისტრაფე ექნება სისტემას. შემდეგ ჩამოდივართ დაბლა და შევდივართ Windows Update. იგივენაირად აქედანაც ყველა უნდა გავთიშოთ. Disabled, apply, next. აქედან ყველას რო გათიშავთ, შევდივართ ამ პოპკაში და ვაკეთებთ იგივეს. აქედანც ყველას ვთიშავთ. აქედანც ყველას ვთიშავთ. ამასაც რომ მორჩებით, ვაჭერთ OK-ს. და აქ უკვე შეგვიძლია ეს გავთიშოთ. ეს აღარ გვჭირდება. Şimdi uku şevdivart setting epşi updates and security. Şimdi uku şevdivart advanced options delivery optimization. Kide vertxal advanced options da yak monishnit pirol tkuen tanalbat es ikne monishnuli monishnit percentage of measure bandwidth da monishnit titouli ujra da chamutsiet qolaze dabla rat sheizleba. Ami shemdeg Startში წერთ Services. ვრთავთ და ვეძებთ Windows Update. აი ეს არის Windows Update, მარჯვენა ღილაკი Properties. აუცილებლად დააჭირეთ Stop თუ ჩართულია. შემდეგ მანუალის მაგერ გვირჩევთ Disabled. Apply და OK. ამ ყველაფრის გაკეთების შემდეგ Windows 10-ზე სრულად იქნება გათიშული ანტივირუსიც და Windows-ის განახლებებით. და იქამდე არ შეგაწუხებთ, სანამ თქვენ ახლიდან არ ჩართავთ იგივე ფუნქციებს. და შეატყობთ კიდეც, რომ პროცენტულად უფრო ნაკლებ მონაცემებს იკავებს Windows-ის სისტემა, ვიდრე აქამდე იკავებდა. მადლობა ყურადღებისთვის, თუ ეს ვიდეო დაგეხმარათ, გამოიწერეთ არხი, რადგან 1000 subscriber-ამდე ავდივარ უკვე. მადლიერი ვიქნები და მოიწონეთ ვიდეო. მოგალ შეხვედრამდე.